Ხელოვნურად არაფრის შექმნას არ ვაპირებ და არც არ იმფონი საჭირო. Მე უსფალად გეტყვით, რომ ნამდვილად ვერ უსაყვედურებ ვერავის იმას, რომ მეტი მოთხოვნაა პოლიტიკოსების მხრიდან, თუმცა მინდა ყველას გავახსენო, რომ პოლიტიკოსები არ იდგნენ აქციაზე, სადაც ძალიან ბევრი რაოდენობით ადამიანი იკრიბებოდა, ძალიან ბევრი და პოზიტიური რამე დავანახეთ სამყაროს, მაგრამ რუსული კანონი მაინც მიიღეს. Ამას შევახსენებ პარასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც უცნაურად, მაგრამ ეხლა ცოტა ისტერიულ ტონალობაში ლაპარაკობს, მათ ორგანიზებულ აქციებზე ვამბობ, და ხალხს, ვინც იქ იდგა და ახსოვს ფრუსტრაცია უშედეგობით. Ჩვენ არ გვაქვს უშედეგობის დრო. Ჩვენ კარგად გამიზნულოთ და სწორად დაგეგმულოთ უნდა ვიმოქმედოთ. Ვინმე სყურს თუ ეს სიამოვნება, რომ გამოდით და აბა ჩვენ ვიცით, ჰკამაგასო ვთქვათ, კარგით ვიტყვით. Mere, vicit, rog, gamosla ikneba, ta mere, sahšit, asvis mere, la frustrația ikneba, asvis procese, eget, vicit. Čven, ragua intereseps. Čven, gua intereseps, kolektivuri emocii, skansta, morik, džerze, koncerti, da tu sovkat, kceuli, mitingi, tu čven, gua intereseps, ahali, arčevnebi. Me, pirada, trogor, sam kvekles, mukalakes, pirvod rikši, da mere, politikos, ma intereseps, ahali, arčevnebi, da heli su plevis, culireba. Ვისაც ხარამია ინტერესებს, მე ვერ დავეთანხმები. Მიუხედავად იმისა, მე დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებს აბსოლუტურ უმრავლესობას, რომელთა მხრიდანაც უკვე საპატრულის ტონი ისმის, ზუსტად იგივე მიზნები. Არა, მე არ შევდივარ არავის განხილვაში, საპატრულის უფლება აქვს ყველას, იმიტომ რომ ეს ჩვენი ამომრჩეველია, პოლიტიკოსების ვალდებულება არ მოისმინონ ყველასგან, მათ შორის ყველაზე უფრო სულელური აზრიც და ძალიან ჭკვიანურიც, მაგრამ ჩვენი, ასე ვთქვათ, უფლება ის კი არ არის, რომ დამუნათებას უპასუხოთ უარესი დამონათებით, მაგრამ ჩვენი უფლება რომ ადამიანებს ვეკომუნიცირო და უთხრათ ის, რასაც ფიქრობთ და არა მოვატყუოთ ყურთას მენას ვასიამოვნოთ, თქვათ რომ უბნები უნდა გაიხსნას და მოდი გადავთვალოთ და მსგავსი აბსურდით ადამიანების მეხსიერება დავტვირთოთ და დრო გავწელოთ, იმიტომ რომ არავინ არაფერი არ გაიხსნება და მე რა ხდება, მაშინ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ან რა გახსნაზე და რა სამართლებრივ ჭაობში შესვლაზე ვილაპარაკოთ, საერთოდ ეს ხო არის პირდაპირ გადატანა აქცენტის ზუსტად იმაზე, რაც ჭირდება ქართულ ოცნებას პროცედურულ ჭაობზე. Საზოგადოებაც, ჩვენც პოლიტიკოსებიც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც, ყველანი უნდა ჩამოვყალიბდეთ მედიაც, რა თქმა უნდა, უნდა ჩავყალიბდეთ მთავარ რამეზე. Ჩვენ ვართ შედეგზე ორიენტირებულები, ამიტომ ოდნავ შეგვიძლია, რომ ჩამოვწიოთ ტემპერატურა ჩვენი ემოციების და რაციონალური განჯის საშუალება მივცეთ ერთმანეთს, მათ შორის ჩვენ ხალხს და ხალხმა ჩვენ. Tu დავიქუხოთ, გავიდეთ და უკან შემოვბრუნდეთ ისე, რომ აფერი არ მოხდეს. Როგორც ეს მოხდა რუსულ კანონზე, ხო? 50000 იდგა, 20 თუ 100 შედეგს მიღწევა ვერ მოხერხდა. Და ეს არ არის შემთხვევა, ეს არ არის არც რუსული კანონი. Რუსული კანონი ეხლა ათეულშიც არ არის პრიორიტეტების ქვეყნის პრობლემების, ხო? Ამ წუთში პრიორიტეტი არის სამშობლოს გადარჩენა. Სამშობლოს გადარჩენის გამო მოვისმენ ყველა საყვედურს, მაგრამ სამშობლოს გადარჩენის გამო არ გავიზიარებ არც ერთი საყვედურს, რომელიც მიმაჩნია ნაჩქარებად, არასწორად და შედეგზე ნეგატიურად მოქმედად. Მოდით ცოტა დეტალურად შემხვდება ამის გამო. Ცოტა დეტალურად განმარტოთ თქვენ, ანუ პოლიტიკური პარტიების ხელმძღვანელები, ლიდერები, რომლებმაც პრეზიდენტთან ერთად ფაქტობრივად ხელში აიღეთ ამ პოლიტიკური პროცესის მართვა, სამშობლოს გადარჩენისთვის ბრძოლა ამ ეტაპზე. Რაშიც არც არავინ გედავებად და ალბათ ეს მოლოდინები სწორედ აქედან მომდინარეობს და უკმაყოფილებაც. Ხომ არ არის პრობლემა შეიძლება იყოს ორ რამეში. Ან შეიძლება გეგმა არ არსებობს, ან ამ გეგმის სწორად კომუნიცირება, ეს სიტყვა ახსენეთ, მიტანა არ ხდება საზოგადოებამდე, ან მიტანა კი ხდება, მაგრამ მის ეფექტურობაში ეპარება დეჭვი ადამიანებს. Ამიტომ დავიწყოთ თავიდან, არსებობს თუ არა გეგმა? Რა თქმა უნდა არსებობს. Და რა თქმა უნდა გეგმა პირველ რიგში ითვალისწინებს დემონსტრაციებს. Იმიტომ რომ ქუჩა, მე დღესაც დავწერე, ქუჩა არის დემოკრატიის მთავარი ფორუმი, იქ სადაც რეჟიმია დამყარებული და უბრალოდ სხვა ფორუმები არ არსებობს. დღეს ჩვენ გვაქვს საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც ემსახურება ამ ქვეყანას, მის ევროპულ პერსპექტივას და კონსტიტუციურ არჩევანს და ისტორიულ არჩევანს და მეტი არაფერი. Ამ მეტი არაფერის ვითარებაში ჩება მხოლოდ ქუჩა.
da es konstitutsiatsats nebadartulia, konventsiebitats nebadartulia da metits. Kuchis upleba ganihileba konstitutsiatsats da konventsiitats, rogorc pirdapiri demokratiis forma da khalkhis valdebulebasats moitsavs rom ibzolon kveqnis gadarchenistvis da demokratiistvis. Ase rom am mimartulebit gadaqvatileba aris saerto. Politicosvebba unda tu uhemzghanela tu ara am proceseps, me darzghunebuli varo ki, imitoro es politikuri procesia, nu manamdets iqo politikuri procesebi, sadats gvesmoda rom politikosebi ak ar unda idgnen tu imis gverdit ar davdgebi da asshemdeg, sva choris es politikosebis mogoni teksti ar ari. Mnishvelovan tsilat ib khalkhis mogonilia vins dges politikosebs itkhovs, magram kargia ro itkhovs, imitoro es stori archevania, politikosebma unda uhemzghanelon am proceseps, magram ar unda vipikrot ro raime jadosnuri joxi arsebobs, romlitats daiqeba proces Asta mi-a fost aici, dar am tăiat de bara. Arsebov, suprostor, jados nu-i ciohida, am jados nu-i ciohskuia, raționalul ridog, egmazomierim, imar teba procesan. Ars da guianeba, magram arsicicare. Hai, da, pe bune gaie, rusam, de proces. Rače, heba, gegmas. Gegmari, ramdeni megam penilobași, kuchari, mev picrob, tavarim imar tuleba, magram aris cabinetul imușaoba, samar tlebrivi, da aris cabinetul imușaoba, politicului, sarcioli, som imar tulebit. Es mușaoba arsebov, sta aman. Heliar unde se ușa la scuciaz, da, am is paralelul redat, sunt nagan vitardes. S-ar ce o să mi martule vitrat, hdeba, nu gulțvelat, vinda vikit, hoi, ha vinmes cu argonia, șem tvoi vit hdeba, a nara sam tauro bo organizație, psal vinmes, șem ok medeba, politicul spectris garda, pirole, ce s-ar sa cartoz prezidenti, sa antidimat luba, ara sam tauro bo organizație, moțo de bulim, kice bulebe bistuista, ca hmama ne buli probleme bistuis, es. Mati țilițari amași, magram pirolul șezar politicul spectri, stau să hureba. Amaze mușa obscartul politicul spectri. Cioen vera, visura, persuervat kmevinept. Magram cioen adamiane, șeitleba, mi-a dat informație, romelic, schvizgan. Mosmenii ce le va arihos. Maciori si seti autoritetului cartului actorului vizgan, rogul, sunt magalitatea, ar să-mi tauri organizație bia. An nebismierici gupebi. Sakartvelos prezidenti, pirueli, pe eurihalhi parlamentis țin. Politicuri partiebis mușaoba, da, საზოგადოების სამოქალაქო სექტორის აქტივობა. Ეს არის, რამაც გამოიწვია საერთაშორისო შეფასებები. Ну, პირველ რიგში ქართული ოცნების მუშაობა, რომელიც გაყალბებულ არჩევნებს მოიცავდა. Ეს პირველი. Მეორე. Სამართლებრივი მუშაობა. Მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენ უნდა შევყოთ ახლა ქართულ ოცნებას, რაღაც გადათვლაში, რაღაცა ბაზების გახსნაში, რომელიც არავინ არ იცის, არსებობს თუ არ არსებობს, გაწმენდილია თუ დარჩენილია თუ ამ შემდეგ, მე ვისმენ ზოგიერთ განცხადებებს. გიორგი გახარიას მოთხოვნა არის. Არა, გიორგი გახარიას მოთხოვნა არ მომისმენია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ნახე უბრალოდ რამდენიმე დაწერილი, ნუ ეს არის ჭაობში შესვლა, არფის მონტანი საერთოდ. Გამოძიება ან არის კომპლექსური და ყველაფრის შემსწავლელი და საერთაშორისო, ან ყველაფერი დანარჩენი არის მიმავალი გზა იქითკენ, რომ გაიჭიმოს დრო. Ეს არის რაც უნდა კონცეფტს. მეტი ეს არავის არ უნდა. Ამიტომ, ნუ ობიექტურად არავის არ უნდა, შეიძლება ვინმე ცდება, ან კონცეფტის მხარესაა და მე ამას ბოლოს გავიგებთ. Მაგრამ ჩვენ გვჭირდება ობიექტური გამოძიება, სრულფასოვანი და აქეთკენ მოგვიწოდებენ საერთაშორისო აქტორებიც, აქეთკენ მოგვიწოდებს საქართველოს პრეზიდენტი, რომლის ამის მოთხოვნის უფლება აქვს და ამიტომ გვინდა რომ ჩვენ გავამტკიცოთ ეს მოთხოვნა ჩვენი მტკიცებულებებით, იმიტომ რომ ვიცით რომ ქართული ოცნება ამას არ დაუშვებს, ბაზებს გახსნიან კიდე და რო არ გახსნიან მერე რა ხდება. Ai argaxnes mere, mere შემდეგ სერიას დაველოდოთ, კიდე რას ვიტყვით და იმას კიდე რაღაცას რო ვიტყვით, მერე იმის შემდეგ სერიას კიდე რას ვიტყვით, სადა ამის დრო, ვის აქ ამის დრო. Ქვეყანაში ცვლილებები უნდა მოხდეს ყისიერად. Ეს ქვეყანა იღუპება, ჩვენ დავკარგავთ სამშობლოს, თუ ეს ყველაფერი ისე დასრულდება, როგორც უნდა ქართულ ოცნებას. Არავის მე პირადად, არჩევი მეგობრები, ჩემი კოალიციიდან და პარტიიდან და დარწმუნებული ვარ არჩევი მეგობრები სხვა ოპოზიციური პარტიებიდან, ამის შესაძლებლობას არ მისცემენ არავის. Მათ შორის არც კეთილი სურვილებით. Იმიტომ რომ კეთილი სურვილებით შეიძლება ისეთ ცუდი რაღაცები გააკეთო, რომ მეტი არ შეიძლებოდეს, ხო? შეიძლება არიო პროცესი დაუყო, შეცდომის დაშვება აიძულო, კეთილი სურვილები და ამ შემდეგ. Მე ყველას ვთხოვდი რომ გააცნობიეროს ყველამ. Ჩემიდან დაწყებული, ჩემი ამომრჩევლებით დამთავრებული, მე ამას მოვიცავ. სხვა სხვა სხვას ელაპარაკონ, ხო? ყველამ გავაცნობიეროთ პროცესს ჩვენ პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ ყველანი. Da, ყოველ შემთხვევაში ჩემი მხრიდან რაც არ უნდა ხდებოდეს, არ მივიღებ იმ გარდაცვლილებას, რომელიც არა თუ არ დააზიანებს პროცესს, არამედ ზუსტად არ მეცოდინება, რომ პროცესს არ არგებს.
ეს არის პასუხისგებლობა ჩემი და ეს არის ისტორიული მომენტი და ამიტომ აქ უნდა ვიმოქმედოთ ფრთხილად, გეგმაზომიერად და სწორად. Კიდევ ერთხელ გავიხსენებ აქციებს, რომლებიც იყო ძალიან მრავალრიცხოვანი, მიმდინარეობდა რამდენიმე თვის წინ, მაგრამ დამთავრდა უშედეგოდ. Რუსული კანონი არსებობს და მოქმედებაში შედის. Ჩვენ ამ გიგის ეტაპებს მიუბრუნდებით. ბოდიში, გავაგრძელებ თუ შეიძლება. სამართლებრივი მუშაობა ჩვენ გვჭირდება იმიტომ, რომ საერთაშორისო ამ ყველაფრის გეგმიერების და შინაარსის არსებობის თაობაზე საზოგადოებას რო უფრო მყარი და თავდაჯერებული წარმოქმნა კონდეს. Ხომ არ არის საჭირო კომუნიკაციისა და კონსულტაცია მართვის კუთხითაც რაღაცა ფორმა შეიძლება იყოს. Მაგალითად, რაღაცა ტიპის საკოორდინაციო საბჭო. Ან არაპარტიულ დონეზე ცალცალკე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების განცხადებები, რომელიც ხანდახან შეიძლება კი არ ეწინააღმდეგება, ოღონდ სხვადასხვა პრიორიტეტებს წამოწევს წინა პლანზე. Ეს აბნევ შეიძლება. Ახლავე მოგახსენებთ. Ნეგატიურად განწყობილ საზოგადოებას ეს კუთხე. Უბრალოდ ამ კუთხით ჩვენ ამას უყურებთ და ინფორმირება ამ კუთხით გეთახმებით, შესულა კომუნიკაციის ნაკლებობა იყოს, მაგრამ რა დავასრულებ თუ შეიძლება იმას, რასაც ვამბობდი, სამართლებრივი დოკუმენტი იქნება ძალიან სკელტანიანი, აქ მადლობა არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბაზა გააკეთეს ამისთვის, მაგრამ ჩვენც გვაქვს და მნიშვნელოვანი ბაზა, არანაკლებ მნიშვნელოვანი და ვაპირებთ რომ ეს საქართველოს პრეზიდენტსაც წარუდგინოთ და ჩვენს საერთაშორისო ასე ვთქვათ უცხოელ მეგობრებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ქართული ოცნება ამაში არ მიიღებს მონაწილეობას, არ დაუშვებს საერთაშორისო აუდიტს, მაშინ არჩება არჩევანი იმგვარი რომ მხოლოდ ჩვენ მტკიცებულებებით მიიღება გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სტატისტიკური მტკიცებულებები, რომელიც ყველაზე უტყუარია, ახლა რაც არ უნდა იძახოს ქართულმა უცნებამ, სამართლებრივი მტკიცებულებები, ფაქტოლოგიური მტკიცებულებები და აუდიო და ვიდეო მასალა. ეს ყველაფერი არსებობს. ამის შესწავლა მოხდება აუცილებლად. ქართული უცნება თუ არ მიუშვებს შესასწავლად არავის, ამ პასუხებს არ გასცემს არც ერთ შეკითხვას. Ну ეს მათი პრობლემაა, იმიტომ რომ დასკვნა გაკეთდება მათი მონაწილეობის გარეშე. Კი ბატონო, და მესამე და მთავარი ქუჩა. საქართველოს პრეზიდენტის განცხადება არის აბსოლუტურად უპრეცედენტო, არასდროს ამ ქვეყანაში არც ერთ პრეზიდენტს არ უთქვამს, რომ მის ქვეყანაში ჩატარებული არჩევნები არის არალეგიტიმური. Ეს ზოგადად იშვიათი მოვლენაა ევროპის მასშტაბითაც. Ეს არის ისტორიული, როგორ გითხრათ, ისტორიულად გარდამტეხი განცხადება სალომე ზურაბიშვილის. მის მიერ არჩეული ისტორიული როლი არის ყველაზე სწორი, ალბათ რაც შეიძლება საქართველოს პრეზიდენტმა ამ ვითარებაში აირჩიოს და პერსონალურად სალომე ზურაბიშვილმა, იმიტომ რომ ის არის, მოდი ასე ვთქვათ, ისტორიული მემკვიდრე პირველი რესპუბლიკის საქართველოსი. ამაზე მნიშვნელოვანი ამ დღეებში არაფერი მომხდარა და ვერც მოხდებოდა. ეს მარტო სალომე ზურაბიშვილს შეეძლო და ძალიან გაგვიმართლა, რომ ის ამგვარად არის განწყობილი და ასე იქცევა. მაგრამ ამას უნდა მოყვეს, რაც უნდა მოყოლოდ და საერთაშორისო რეაქციებით ჩვენ ვხედავთ, ქართველი ხალხის შეკრებაც მოყვა და ამის შედეგი ასევე ეს რეაქციები, სამართლებრივი მუშაობა და ამის შედეგი იქნება კიდე ბევრი რამ, მაგრამ ამას უნდა მოყვეს გეგმაზომიერად, სწორად და დაგეგმილად, ადამიანების მიერ იმგვარი მუშაობა პოლიტიკურ სპექტთან ერთად, რომ ხელისუფლება იძულებული გახდეს დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. Რა არის ამის ფორმალური საფუძველი? ამის ფორმალური საფუძველი იქნება ბევრი, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვა, ცენტრალურ საარჩევნო კომისიისთვის მიმართვა, მაგრამ ეხლა ვინმე თუ გონია, რომ რაიონულ სასამართლოებში ვირბენ, ბაზის გახსნას მოვითხოვთ, ან რაღაცა დოკუმენტებს წარუდგენთ, არიქა ეხლა გურჯაანის ოლქი გააუქმეთ თუ ლანჩხუთის რომელიღაცა. ამას ისედაც აკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციები. ამას აკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციები, არ მოიცავს. საჭირო იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურული ეტაპები, უზარმაზარი შრომა ჩადეს. არ გეთანხმებით ბოლომდე არც მაგაში, რომ ეს საჭიროა. იმიტომ რომ ამის გარეშე საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართვის მთავარი საფუძველი და საკონსტიტუციო სასამართლო იხილავს არჩევნების ჩატარების პროცედურების და მისი წესის კონსტიტუციურობას, მთავარი საფუძველი არის ფარულობის დარღვევა. ადგილობრივი სასამართლოსთვის ამითი მიმართვა ჯერ ისედაც არავისთვის არ აქვს მიმართვა სამ ქვეყანაში, მართვაჯულება არ არსებობს, მაგრამ ამითი მიმართვას დიდი არსი არ აქვს, იმიტომ რომ ამან უნდა დაადასტუროს, რომ ამას არსებითი გავლენა ქონდა შედეგებზე. მაშინ როცა საკონსტიტუციო სასამართლოში, როცა ამის მასობრიობას, ანუ კონსტიტუციური, კონსტიტუციურად დაცული ფარულობის გარანტიას წარადგენ, იქ
უთხოვარად უნდა გამოირიცხოს ამგვარი ფაქტები, მაგრამ ფაქტები თუ ვერ გამორიცხა ხელისუფლებამ და ვერ გამორიცხავს, იმიტომ რომ ვიდეო მტკიცებულებები არსებობს, მაშინაც არჩევნები უნდა იყოს გაბათილებული. რატომ? იმიტომ რომ ფარულობა არის ფუნდამენტური პრინციპი არჩევნების და დანარჩენ ნაწილში რაც არ უნდა მომხდარიყო, ოღონდ დანარჩენ ნაწილში ეს გაყალბებებია, ხო? მაგრამ რაც არ უნდა მომხდარიყო, ეს იწვევს ანტიკონსტიტუციურობას არჩევნებში. ამიტომ ფორმალური საფუძვლები იარსებებს. თქვენ მაინც საუბრობთ ქართული მართლმსაჯულების ყველაზე მაღალ, მაგრამ შემადგენელ ნაწილზე, ანუ ილუზია დარწმუნებული არც თქვენ გაქვთ რომ საკონსტიტუციო საკითხი არავით არ იღებს, მაგრამ არავის არ ხონდა ალბათ ილუზია რომ შევარდნაძის სასამართლო გააუქმებდა ვარდების რევოლუციის შედეგად აიმ რა ქვია ასლან აბაშიძის და შევარდნაძის მიერ ჩატარებულ არჩევნებს. მაგრამ ხომ ნახეთ რაც მოხდა. პოლიტიკური პრესის საერთაშორისო ასე ვთქვათ ზეწოლის და ხალხის ასე ვთქვათ ძალიან მხურვალე პროტესტის შედეგად ფორმალური ნაწილი დაპირიჩნევთ აბსოლუტურად საერთო სახალხო ზეწოლას. აბსოლუტურად. ამის გარეშე გამორიცხა არაფერი არ მოხდება. საგარეო ფაქტორების გათვალისწინები და ასე შემდეგ. რაც არ უნდა ხდებოდეს, ამერიკის პრეზიდენტზე ზემოთ ეხლა ვინ უნდა გააკეთოს განცხადება, ხო? ესეთი განცხადებაც არ ყოფილა სხვა შორის საქართველოს ისტორიაში არასდროს. არც ვარდების რევოლუციის დროს არ ყოფილა ეგეთი კაფეო განცხადება, როცა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ არჩევნები არ არის თავისუფალი და სამართლიანი. წერტილი აქვს და მე არ ლაპარაკი იმაზე, რომ უნდა იყოს გამოძიებული და ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ლიდერებთან ერთად შეჯერებული, როგორ გამოვა ქვეყანა ამ კრიზისიდან. გამოსავალი ერთადერთი. არავით არის სხვა აზრი, სხვა თემაზე ლაპარაკს ბიძინა ივანიშვილთან, გარდა ახალი არჩევნებისა, ოღონდ საერთაშორისო ადმინისტრაციით უბრალოდ არ აქვს. და ეს არის ტოლსწორი ხელისუფლების მშვიდობიან გადაბარებაზე ლაპარაკის, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ ქართულ ოცნებას ეს არჩევნები წაგებული აქვს და იგი წააგებს ნებისმიერ სხვა არჩევნებს მითუმეტეს საერთაშორისო ადმინისტრაციის მიერ ჩატარებულს. ერთ კითხვას დაგისვათ, რომელიც პირველ ნაწილს უკავშირდება და მე მაინც როგორც ვატყობ, ყოველ შემთხვევაში ასეთ ჩანს, რომ მაინც ადამიანის მაღალი ხარისხის კოორდინაცია პოლიტიკურ პარტიებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს როგორც ჩანს არ არის. გამორჩა ამის თმა. ხوارმი გაჩნდა ეს ადამიანებიც რაღაცა ფორმით უფრო აქტიურ კომუნიკაციაში უნდა იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები. მე ფიქრობ რომ არიან, თუმცა გარკვეული პოზიციები ჩემს გაუგებარია, ყოველას არ გულისხმობ თავისთავად ხარდი, მაგრამ ეს რაღაცა მოწოდებები პოლიტიკოსები რაშობით, რამდენიმე თვის წინ გვესმოდა მოწოდებები რომ პოლიტიკოსებო ნუშვებით, ნუ ეხლა ცოტა უნდა ჩამოვყალიბდეთ ეგეთ დროს, ხო? იქაც პოლიტიკური პროცესი იყო, მაგრამ ნუ მე ვერ მივიღებ იმ ხალხისგან ასე ვთქვათ ისტორიულ შენიშვნებს, ვინც ესე იგი თავი გადაიკლა ელექტრონულ არჩევნებზე ძალიან დიდი ბოდიში ყველასთან, მაგრამ ეს ჩემი ინიციატივა არ ყოფილა და არც პოლიტიკურ სპექტრიდან მახსოვს ეს ინიციატივა, ამიტომ პასუხი უნდა ვაგოთ ხოლმე ჩვენს მიერ დაყენებულ საკითხებზე. მე არავის პასუხისგებლობას არ ვითხოვ, მაგრამ ზოგადად ჯობია რომ გადავავლოთ ხოლმე ჩვენს წინარე განცხადებებს თვალი. ერთი, მეორე, პოლიტიკური პროცესი პოლიტიკოსების დასაგეგმია და პოლიტიკოსები ამ პროცესს გეგმავენ. ჩვენ ვართ ერთიანები, მინიმუმ სამი ოპოზიციური პარტია, ვინც ვიკრიბებით ყოველდღიურად და არა მხოლოდ ერთად შეხედვართ, არამედ რამდენიმე ჯგუფი გვაქვს, მათ შორის სტრატეგიული კომუნიკაციების, მათ შორის უცხოელებს ვეკონტაქტებით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, თუ გონია რომ თავის ხება ეს ყველაფერი ეგრე არ არის, დანამდვილებით, მათ შორის სამართლებრივი დოკუმენტი იწერება ძალიან კვალიფიციური ხალხის მიერ, საერთაშორისო სამართალშიც, არა მხოლოდ ადგილობრივ სამართალში და პლუს ამას ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია საქართველოს პრეზიდენტთან, რომელიც არის ლიდერი ახლა ამ პოლიტიკური პროცესის, ამას ვერაფერს ვერ უზავს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერ მხარესთან შემიძლია კომუნიცირება, ვინც ყواس კი არ დამარიგებს, არამედ მეტყვის უკეთესად როგორ მივახციოთ შედეგს. სანამ უკეთესად როგორ დამრიგებლების ადგილი ახლა აქ არ არის. რამდენიმე თქვენ ჩამოასახელეთ მიმართულებები, რომელიც პრიორიტეტებს წარმოადგენს და საერთო კოორდინაციის ქვეშ მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ბოლოს მაინც მივედით ხალხის ზეწოლის მნიშვნელობაზე, გადამწყვეტ ფაქტორზე, ხო? გაიხსენეთ 2003 წლის მოვლენები და ასე შემდეგ. ანუ ბოლოს მაინც იქამდე მივდივართ, რომ ქუჩაში გამოსულმა დემოკრატიამ უნდა გადაწყვიტოს ამ ქვეყნის ბედი. საქართველოს ხელისუფლებისთვის ფაქტორებს აღარ წარმოადგენს აღარც ევროკავშირის შენიშვნა, არც ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიღებული პირდაპირი სიგნალები, თუმცა იქაც ნუ 5 ნოემბერს ელოდებიან და შეიძლება სულ სხვაგვარად გადალაგდეს ყველაფერი, მაგრამ გადამწყვეტი სიტყვა ეთქმის ქართულ ხალხს. თქვენ გაიხსენეთ მოვლენები გაზაფხულის, წინა გაზაფხულის ასე შემდეგ და თქვით რომ მიხვდათ დიდი გამოსვლებისა და თავისთავად რეაქცია ძალიან პოზიტიური იყო. იყო მომენტები, როდესაც შედეგი ვერ იქნა მიღწეული, მათ შორის რუსული კანონის მიღება ხელისუფლებამ გატანა, მოახერხა და შეინარჩუნა. რა განსხვავებული მეთოდები უნდა შეთავაზოს
politicurma leadership, ma se pot cuat, im dasagegm da samamavlu akcieps, albat es molodinebi es interesi upro aqs khalqs, romelts am kitqvebs svaws. Raime kalendaris mihedvit, raime movlenebtan imartebashi da ra formebit imistvis rom igive shedegebi ar dadget, razes tken negativ kontekstshi apelirebt. Tavari rasats me viziareb shenishnvebidan aris komunikatsiis nakleboba. Ესეთ მნიშვნელოვნად ასეა, უბრალოდ ძალიან მძიმე დღეებია, ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობთ და მძიმე დღეები არის, იმიტომ რომ ბევრი საქმე გვაქვს, არავინ არ ვართ ხელებჩამუშვებულები და მე პირადად ოპტიმიზმის შეგრძნება კი არ მაქვს, მე დარწმუნებული ვარ, დეტერმინირებული ვარ, ზუსტად ვიცი რაც მოხდება. საქართველოს ხელისუფლება შეიცვლება. Ეს სხვანაირად ვერ მოხდება და არ მოხდება. Მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არავითარი დღის წესრიგი არ იქნება გამოკრული მასივარზე. Ეს არ არის სკოლის გაკვეთილების ცხრილი. Ეს არის სტრატეგიული მუშაობა და ტაქტიკის განსაზღვრა. Ამაზე თუ გჯერა იმ პოლიტიკოსის, ვისაც ხმა მიეცი, პარტიის, ვისაც ხმა მიეცი, ან მოგვიანებით მოგეწონა, მაშინ უნდა გავყვეთ პროცესს ამგვარად, იმიტომ რომ პროცესში არსებობენ დამგეგმავები და წინამძღოლები და არსებობენ ისინი, ვინც მიყვება. Თუ ამას არ ვიზიარებთ, მაშინ რა ვიცი, სხვა უნდა მოიფიქროს სხვა რამ, მაგრამ ჩვენ ასე ვხედავთ ამ პროცესს, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის მარტივი. ეს არ არის გამორიცხავს მათ შორის პარლამენტში შესვლას. Მოკლედ, მარტივად რო ვთქვა, შესვლას, არა, ჩვენი მხრიდან, ჩვენმა პარტია, მე კიდევ ერთხელ ვამბობ. Სხვების მაგივრად პასუხს ვერ გაგცემთ ეს ის შემთხვევა, მე გეტყვით რომ ჩვენგან არ შევა არავინ და სიაც ჩაიხსნება. Არ მეშლება ეს სიტყვა, სიაც ჩაიხსნება, დიახ, სიის ჩახსნა არის შესაძლებელი, როგორც კი გააქტიურდება სია. Ანუ განცხადებების დაწერა ჭირდებათ იმათ, ვინც ახლა ამ მონაცემით გავიდა და როგორც კი დადგინდება, ვინ გავიდა და განცხადებები დაიწერება, მერე ჩაიხსნება სია. ასეთია სამართლებრივი წესი, არ მეშლება, ორნაწილიანია და ჩვენ ამას გადაწყვეტილება მივიღეთ მეორე დღესვე, ამას აღარ განვიხილავ. Მაგრამ გამოდი და მერე დაბრუნდი. Amis გაკეთებას მე პირადად არ ვაპირებ სათავეს ჩაუდგე. Ვისაც აქამდე გაუკეთებია, იმან გააკეთოს მაშინ. Მე მინდა შედეგი. Მე ვარ ზოგადად შედეგზე ორიენტირებული ადამიანი. ტელევიზიის გაკეთების შემთხვევაში ესა იყო, 6 თვე არა პარტია გავაკეთე და პირველი ოპოზიციური პარტია გახდა. Ბიძინა ივანიშვილი უნდა წავიდეს. Ტელევიზიის და პარტიის ამოცანაც იყო ეს. Სამშობლოს ემსახურება ეს ყველა ჩემი წამოწყება, მარტო ჩემი კი არა. ჩემი მეგობრების, იმ ხალხის, ვინ ჩემს უკან დგას თუ გვერდით თუ ასე შემდეგ. Akats gavaketeb imas, rats mimachnia ro moitans shedegs. Me ki ar mimachnia marto. Ase ro vskhedvart adamianebi ertat gadavtsqvet rom es ari shedegiani gza da gavilvit am gzas, visats motmineba areqopa iman fals starti gavaketos. Kho verps ver uzav adamianebs, visats eqopa motmineba, gamzleoba da aseve ushishroba, rats mishnelovania, imtoro martivia ragatsaebis motkhovna da gverdidan qureba. Mat chori sakartvelos parglebs garedan da rtulia gamoqola protsesebisalmi. Ამიტომ ყველას ვურჩევდი რომ გავყვეთ პროცესებს გეგმაზომიერად. Სწორია შეძახილი, კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორია პოლიტიკოსებს სულ უნდა შეუძახო რომ არ ჩამოეძინოთ. Მაგრამ არასწორია მოითხოვოთ დღეს და ახლა და აქ ყველაფერი. Იმიტომ რომ შედეგს ვერ მივიღებთ, ხო რომ მოითხოვოთ. Და გავაკეთოთ თუ გინდათ, მაგრამ შედეგს ვერ მივიღებთ. Არა, ზუსტად ალბათ დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული, იმიტომაც აქტიურობს რომ არსებობს ამ არჩევნების გამოცდილებაც. Მერტვა დაგვიფარასო დიდმა ნაწილმა არ აქტიუროს, არ შემოგძახოს, არ შემოგძახოს, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების ინტერესი. საზოგადოება ამაში ეძებს ინტერესს და სწორია გიორგი, მაგრამ მე ვარ ვალდებული. საზოგადოებასთან კომუნიკაცია კონდეს და მათ უთხრა ის რაც გონიერების მხრიდან საზოგადოებას განსაკუთრებით საქართველოს ევროპული პერსპექტივის ამომრჩეველს ესმოდა ამ თვეების განმავლობაში რომ უპირატესობა საქართველოსში როგორც საზოგადოებრივი განწყობების ასევე ენერგიის რომელიც მოდის ამ ხალხისგან იმდენად დიდია რომ ხელისუფლების მოსალოდნელი გაყალბებისა და ზეწოლის პირობებშიც კი დაიდებოდა ისეთი საარჩევნო შედეგი რომლის უარყოფასაც ბიძინა ივანიშვილი აღარ შეძლებდა. მართალია, აღონდეს მარტო პოლიტიკოსებისგან არხებში ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან განსხვავებული. Ეს ხო მარტო პოლიტიკოსების მხრიდან არ ხდებოდა. ეს ერთიანი შეცდომა ჩვენი დემოკრატიული სპექტრის ზოგადად საბოქალო საზოგადოების პოლიტიკური სპექტრის და მედიისაც მოდის მოგიხდით ახლა. Ეს ხდებოდა ამის დეტალებში. ხო, ამიტომ გარჩევას არ დავიწყე. ეს არის რუსული ახლა მეუბრალოდ ვცდილობ ახსნა გარკვეული სკეპტიციზმი, უბრალოდ უპირობონდობის არარსებობა პროცესისადმი, რომლის რაღაც დეტალებსაც, რაღაც თანმიმდევრობასაც შეიძლება ვერ ხედავდეს რაღაც ნაწილს. შეიძლება რომ თქვა აქვს.
Certi ce am urcăvile sunt de dăvila pară cu da ușnat. Roșet stăm bida ușu. Ce stăm să aghiare ba are problema. Mati gamos oreba aghiare ba pirikit aghiare ba aragiare ba problema. Magram aset mzime dramatul vitare vepsi. Ce stăm bis gamos oreba ze gamos oreba gamos orebis gan tavisari de bătu candaheva. Ai es n-am dulat ce stăm. Magram modi gulțpele bivicot. Es are rusul spec operație. Rusul spec operație, Chatarda, Zalier Mișnolovani, da, aseve istoriul Mișnolovis, arcevnevit referendumebi, Tid Britanici, America și Ertebu Statepsi, Europa și Sahamci Poepsi, Ramohta, Icebulebebis, Mopoeba, Gaicele, Celebit, dacă cartulma opoziția, da, ginda țara Saptorobo, sectorma, ordreși da dos, bela prist, Icebuleba, nu, tulița armă s-a adgenit, ne vedem, agram, Mohta Iseru, sam dreși da do. Da, avea la prescripție bule barsau, se vede bine, ceamul cu eharogori, cu arceune, ca albe bule, da, ima ceamul cu marta, ori sipkice bule barsau, u koi arse, bobsko, esaris, irueli. Ma zic, visa opre, tu, da, principiul. Ha, nu, pevria, ha, emigrante, visa mea, visa camokene, ba, pasportit, salke, da, pira, dobit, salke, mismice, ma, paroli, roce, arse, bobsko, ekvalaze, pro fundamenturia, roce, paroli, arse, bobsko, da, ekit, trebuie, nai, ma, ure, bobsko, inau, itho. Titkvis same utrec, ce mi-a ținut bia da mi-a nebisat, itrec la gasca tuara, titce. Ce mi-a ținut bia da mi-a nebisat, itrec la gasca tuara, titce. Într-o adevăr, mi-am încercat, dar mi-au cărțoie bălia, vertigai că am șeptit cu sars. Tu e obligat, ar da masca. Este nici așa, misihar, carusel s-a trialep, dar mi-a dat o comisie, am colat pristul. Camera roce am ochnez, da, amas, hmamisces, magalitat, ai am ragața mancane, bisa pasul. Poate zale în sudii, ho. Harda ce racondă, rogul politicul spectris, a se ve, are saptorul sectorului, zgana amas cu elaper, sudii, ho. Magram, nu mohta. Ho, mohta. Am camerebis arasebobis gamo, romelic am mancanebši gaicuala, am mancanebit ho gakalbda. Da, am camerebit gakalbebis gakalbda, mi-ar arhteva, mi-ar arhteva, caruselso, e garukureb, kadahebuli arari, elementarul atho. Amitom, bevri rame mohta iseti, nu macioris, ecio e biarsebobis, tehnologiul șehcevazec, martivat getruit, iho, sami, otri, huti, șeileba, gakalbebis, zalian funcționaluri, da maștaburi sahe, da. Cartul iot, nu mi-stui, paradoxul ramesului, tu e cartul iot, nu mi-stui, samțuharot, avela perma, imușava, zalian, maștaburat. Ratom samțuharot, imitom rom, imhelat, stela mires, se tocat, ca albe biscut, hit mati, rezultat, ismo mate, bitrom, sada o țara periara, ruga albe bari, mom htari, ho, ai, sami, otri procent, itro, aici, iată, huti, tan ravice, exit, isero, tam jdari, ho, atara, ho, oba, pe ura, tu protuli, te voda, maze sa obari, mara, iseti ga uties. Machiolis, gorbis gas, rescalco, gorbis rezultate, gas, rocesco, meha. E gitra mea, ho, arhteba, sa ho, anu, e am, ho, la perma, imi șau ertat. Magram, am izgan hilo, sam tu ce azri, ara, ho, ma urebel, ma alba, ticis, da tuaricis, beuri, gan marteva da ideba, gidi am imartulevit, argiarovici, ce în politico se ma, ici în cartul ma juriste ma, ici în cartul ma ara, sam tovro, banda, ici sa ce ori sota la mego probanda, sa cartul os prezident, media ma stau, stau, scadia. Am tot eședex muitas. Procesi, ikneba, imitor, moitho sama sakartvelos samorcheveli, khalkma kho qvelaze uketsat icis, ro qoveli meori am kokanash kotsi ar ari, kotsebmats kho qvelaze uketsat ician, khalkma kho qoveltvis icis, khelisuflebam gaimarjva tu damarchda. Amito es arsa darzava es ganqoba, chven ekhla es ganqobats, es damokidebulebats, saertashorisu kontekstits, qvelaperi unda gamoiqanot, chqianurat da shedeks mivaktsiot. Emotsia argia, magram emoții, marto, emoții, muzrauba, ali s-a șoreba ședegizgan. Nu e ședegit muzrauba. Madluba am ședegiz, da, gegumiz detalii, bze uprometi informația, drotaganul lubași, ca și cum ar fi, ikneba, iar se eps, madluba unda githa, da, gegumiz.